გამარჯობა პირდაპირ ეთერში ახალი ამბები მე თუნაინ წირველი ვარ ამ წუთებში თბილისის პროკურატურაში ნუცუბიძის ფერდობზე დაკავებისას გარდაცვლილი პაატა პავლიაშვილის საქმის ერთ-ერთი მოწმის ადვოკატი იმყოფება რა კითხვები აქვს გამოძიებას ნოდარ შანიძის უფლება დამცველთან ჯერჯერობით უცნობია სესილი ბოკერია იმყოფება ქალაქის პროკურატურასთან სესილი გააკეთა თუ არა კომენტარი თვითმხილველის ადვოკატმა საგამოძიებო უწყებაში შესვლამდე პოლიციელების მიერ დაკავებისას გარდაცვლილ პაატა პავლიაშვილის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმე ნოდარ შანიძე სულ რამოდენიმე წუთის წინ შევიდა პროკურატურის შენობაში მას მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია მისი უფლება დამცველის მუხრან გურსკაიას თქმით კი მათთვის ჯერჯერობით უცნობია თუ რა შეკითხვები ექნება შესაბამის უწყებას საქმის ერთ-ერთ მთავარ მოწმესთან ასევე მისი თქმით სწორედ დღეს ჩაერთო ამ საქმეში და მისთვის ჯერჯერობით უცნობია იკვეთება თუ არა ნუცუბიძის საქმეზე რაიმე ახალი დეტალი ასევე მედიისთვის უცნობი რჩება ჯერჯერობით თუ რაში დასჭირდა საქმის ერთ-ერთ მთავარ მოწმეს ნოდარ შანიძეს სწორედ დღეს ადვოკატის დახმარება გამომძებელი დაგვიკავშირდა დაბარებული ვართ დაკითხვაზე მაგრამ რა შეკითხებია ჯერჯერობი ჩვენთვის უცნობია და შესაბამისად როცა დაიკითხება შემიძლია მე გაგცეთ პასუხი დაბარებულია დაკითხვაზე პავლიაშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით ეს არის მეორე დაკითხვა დამატებითი დაკითხვა და ახლა რა შეკითხებია გამომძებას ეს არის ჩვენთვის უცნობი და როცა გავცემ იქნება შეკითხები და გავცემ პასუხი შემდეგ შემიძლია მოგახსენოთ უფრო დეტალურად ჩემთვის პირადად უცნობია ვინ რას იღებდა და ჩემ სხვა შეფოთანა სამ შემთხვევაში არ მქონია დიდი ხნის კონსულტაცია ამ საკითხთან დაკავშირებით ამ წუთას შევერთე ამ საქმეში დეტალურად გავერკვევი ინფორმაციას მივიღებ დეტალურ ინფორმაციას და ამის შემდეგ მოგაწვდით უფრო დეტალურ ინფორმაციას ნუცუბიძის საქმეზე დაკითხულია უკვე ყველა მოწმე რაც შეეხება საქმის ერთ-ერთ მთავარ მოწმეს ნოდარ შანიძეს ის უკვე მეორედ იმყოფება თბილისის მთავარ პროკურატურაში გამოძიება კი სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით მიმდინარეობს რაც სიცოცხლის გაუფრთხილებლობით მოსკოვას გულისხმობს მადლობა ეს